გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს მინდა შეგეკითხოთ, სად მიგაქვთ და რაში იყენებთ მორჩენილ ძაფებს. ეხლა ვინც ქსოს, ხო? Ar შეიძლება ახლა მოქსოვო ისე ზუსტად და ისეთნაირად გამოიყენო ძაფი, რომ იმდენი კონდეს ნაყიდი, რომ არ დაგრჩეს, ხო, მორჩენილი მერე ძაფი, რომელსაც ვეღარც ჯემპს ქსო, ვეღარც ჟაკეტს, ნუ იმდენი აღარ არის. მაგრამ არის და გროვდება ეს, თუ ქსო მუდმივად გროვდება ეს მორჩენილი ძაფები, ნარჩენი ძაფები. Მე მაგალითად რო ვიცი, რომ ყოფნის 500 გრამი, ყიდულობ 700 გრამს ან 1 კილოს. უბრალოდ არ მიყვარს ზუსტად იმ წონის ყიდვა. უნდა დამრჩეს, ეს აუცილებლად უნდა დამრჩეს ძაფი. ფიქრობ, რომ ნახოთ, რაში გამოვიყენებ შემდეგ, კიდე რაღაცაში გამოვიყენებ დარჩენილს. Შეიძლება ორმა გივიყიდო, რაც მჭირდება რომ მოვქსო, მაგრამ ბევრს ყიდულობ ყოველთვის. არასდროს არ ყიდულობ ზუსტად იმდენს, რამდენსაც მოითხოვს, რისი მოქსოვაც მინდა. მერე არის სქემა, ზოგს ბევრი მეაქვს სქემა, ზოგს ცოტა მეაქვს. არ იცი, რამდენი დაჭირდება მაინც. ახლა რა ვიცი, როგორი პროფესიონალი უნდა იყო, რომ ზუსტად გათვალო, ხო, შესაძლებელია ეგაც კი. Მაგრამ როგორც კიდე ზუსტად ვიცოდე, რომ ამდენი საკმარისია ჩემთვის, შეიძლება ორმა გივიყიდო, შეიძლება ერთნახევარი მეტი ვიყიდო და ასე შემდეგ. მერე შეიძლება რაღაც მოვქსოვო და მერე მრჩება ბევრი, იქით მრჩება, იქით მრჩება, იქით მრჩება. ხო, ესე იგი, მე ვხვდით, ხო, დღეს ვნახოთ, სად წავიღოთ მორჩენილი ძაფები და რაში გამოვიყენოთ. აი მშვენიერი სქემა და მშვენიერი გამოსავალი. ახლა თუ გაქვთ ბევრი, შეიძლება გადასაფარებელიც მოქსოვო, ხო? საწოლის გადასაფარებელიც მოქსოვო, ძალიან თბილი და რა თქმა უნდა ორიგინალური და კარგი და შენი ხელით ნამუშევარი. ამაზე კარგი რა არის. თუ არა, ვისაც ბავშვი ყავს, ბავშვის საწოლისთვის მოქსოს. ვისაც პატარები ყავს, იატაკზე დასაფენად ძალიან თბილია, ბავშვები რო ცხდებიან. 1000 რამისთვის შეიძლება გამოიყენო, აი ასეთი დაუშვათ მსგავსი, ხო? ამას ახლა აი დააკვირდით აქ. შეიძლება ასეთები მოქსოვო რამდენიმე, ახლა თუ ჩხირებზე მეტს ვერ დააკავებ და ერთდროულად მეტი სიგანით ვერ მოქსო. რამდენიმე მოქსოვო ასეთი, შემდეგ აი აქედან მიაკერო, ოღონდ ზუსტად უნდა დასვა ის, რასაც ქსოვის ფორმები და სახე, სქემა, და მოქსოვ რამხელაც გინდა. მერე ჩაკერავ გადაბმის ადგილებში ძალიან კარგად, დაამთხვევ აუცილებლად სქემას, გამოგივა შესანიშნავი რამ. ერთი სიტყვით, დღეს აი რა მინდა, რომ ნახოთ და თუ ვინმეს იდეა დაებადება ახალი რამის კიდე მთლად უკეთესი, ან თუ ვინმეს ეს გამოადგება და რამეში გამოიყენებს კიდე, ძალიან კარგი. აი რამდენიმე ფერი ახლა ავაწყე ასე თანდათან მიუყვები. არის ძაფები, არის ბევრი. წეღან არ თქვი, მოგროვდა ძალიან ბევრი. აი დავიწყე ასეთი გადანაცვლებული სქემებით. ახლა აი ეს ვისაც დაგაინტერესებთ, ეს არის 4 უკუღმა და 4 სულ წაღმა ნაქსოვი და არის 4 უკუღმა, 4 წაღმა, რიგი ეს. აი აქ ჩანს ახლა მხოლოდ უკუღმა, აი ეს უკუღმა რიგები, მაგრამ შუდაში ხო არის კიდე იქ წაღმა, ხო? ყოველ მობრუნდებით აქედან წაღმა გვსოთ, შემობრუნდებით იქიდანაც წაღმა გვსოთ და სულ წაღმა გვსოთ ამას და აი იმ შემთხვევაში გამოდის ასეთი.
Ახლა აქ არის 8 რიგი მოქსოვილი, 4-4 რო ჩანს. შემდეგ 4 რიგს მოქსოვ, 4 თვალით გადადიხარ და აი ეს კიბე ასე გამოდის. 4 თვალით, 4 რიგი, 4 თვალით, 4 რიგი და ასე მიყვება. შემდეგ მეორე ფერიც მოყვება და ასე. ფერები ახლა ქაოსურად არ მომიქსოვია მე. ზოგს ვის როგორ მოეწონება მოქსოვე ერთი 12-15 წლის წინ მოქსოვე ასე სვიტრი ფერებში და ოღონდ ძალიან ისე შეურიე ფერები, რომ ძალიან ქაოსურად იყო, ზოგი სამკუთხედი იყო, ზოგი რგვალი იყო, რარა იყო, ნუ და ძალიან ლამაზი რაღაც გამოვიდა. არც ფერები არ იყო ერთმანეთთან შემიესადაგებოდა თუ არა. ძალიან ზეთნერ მოქსოვე და კარგი გამოვიდა, რომ აი დაულაგებლად. ეხლა ეს უფრო ისე მოქსოვე, რომ ფერები ერთმანეთი გაეხალისებინათ ფერებს და ჩავსვი უფრო აი ასეთნაირად. ახლა დააკვირდით, არ არის აქ ისეთი ფერები ისეთნაირად არ არის მოქსოვილი, რომ აი დაკარგული იყოს ერთმანეთში. ახლა ეს სერი ასე რომ აქვს მოქსოვილი აქ და აქ. შემდეგ აი ერთია ზემოთ, რომ რაღაცა აქვს კავშირი. ეს თუ აი ეს ვარდისფერი ერთია ქვემოთ, აი აკეთიკით ზემოთ მეორე ორია. ეს წითელი ქვემოთ რო ორია, აი აქ ერთია. ეს ლურჯიც აი ერთია, შემდეგ აი აქედან, რომ ერთმანეთთან რაღაც კავშირს ქმნის. ახლა ერთი ფერი ბევრი შეიძლება არ გქონდეს და ვერ გაგყვეს ბოლომდე, მაგრამ შემდეგ გადაინაცვლებს სხვა ფერებში. ახლა მე რო სერი ბევრი მქონდა, აქაც და აქაც კიდე გავანაწილე, მაგრამ არა დაკარგულად, აი ასეთნაირად. ახლა აქ რო არის, არ ვიცი რამდენად კარგად ჩანს, აი აქ რო არის, შემდეგ აქ არის ეს სერი, რახან ბევრი მქონდა და შემდეგ აქ არის. ეხლა ეს ლურჯი ქვემოთაც არის. აქ რო გამითავდა, შემდეგ ეს დავამატე, აი. აი ეს მუქი ლურჯი ახლა შეხედეთ. აი აქ რო არის, აქაც არის. ეს აქ რო მაქვს ყავისფერი, აქაც მაქვს. ამასთან ერთად კიდე ავაწყე აი ეს. აი ეს. აქაც იგივე არის დაწყებული აი ამ ხარეს და თუ დაუშვათ და მინდა მე რომ ძალიან დიდი დაუშვათ გადასაფარებელი უნდა მოვქსოვო, ხო? იგივე ასეთ სავაწყო აქაც. ნახევარი თუ მოქსოვილი მაქვს. მეორე ნახევარს შემდეგ გვერდით ზუსტად ისე დავალაგებს სქემებს, რომ შემდეგი ზუსტად გამომივიდეს. თუ არა და ნაშჩენები ახლა ის მორჩენილი ძაფები რაც მექნება, იმითი მოგვსო. აი აქ მაგალითად მე ახლა სულ სხვა ფერები გავაგრძელე. აი მაგრამ არ დავკარგე მე ის ფერების შეხამება და ერთმანეთთან წყობრში აი ასე. მაინც იმდენად დავალაგე, რომ არ ქაოსი არ იყოს. ეს მაგალითად აი ასეთ აქ ფორმას ქმნის და შემდეგ აქეთაც შესაძლებელია მერე იქით იგივე გააგრძელო, თუ ძაფი ექნება და თუ სურვილი ექნება დაუშვათ პატრონს და მქსოვებს, ხო? ეს ლურჯი აქ რო დავიწყე, ახლა მე აქაც მაქვს. და აი ახლა მე სულ ახალი ფერები უკვე ეს ძაფები აღარ მაქვს დაუშვათ და აღარც მაქვს. აქ დავიწყე სულ ახალი ფერი მწვანე და ჩავსვი მე აქ ბორდო და ვარდისფერი, ხო? აი აქაც მაქვს ის ვარდისფერი უკვე მე ორი ცალი. შემდეგ ზემოთ კიდე ერთ ცალს გავაკეთებ. ეს თუ ერთი მაქვს, შემდეგ ორ ცალს გავაკეთებ. ეს მწვანე აქ ხოლმე ერთი მაქვს. შემდეგ ორ ცალს გავაკეთებ და აი ასე დავალაგებ ფერებს. ერთი სიტყვით თან იცვლება, იმიტომ რომ თავდება ეს მორჩენილი ძაფები, თან იცვლება ფერები და ძაფები. თან უნდა ეცადო, რომ უფრო ისეთნაირად გამოგივიდეს, რომ ბოლოს რო შეხედავ ლამაზი იყოს და გესიამოვნოს და მოგეწონოს შენი ნამუშევარი. კიდე რა მინდა გითხრათ, ეს ნაპირი, როგორ მოგხსოვთ ახლა ნაპირი, რომ არ
შემდეგ არ ჩავკეცოთ ეს, არ მიყვარს ასეთი რაღაცები, არ ეს გვერდები ხელახლა არ ვაქსოვოთ და რაღაცები არ ვაკეთოთ, ასე ვთქვათ, ზედმეტად. აი ვქსოთ აი ასეთ ნაპირს პირდაპირ და ძალიან მშვენივრად შეკრული და ლამაზი გამოდის. შემდეგ აი ეს გვერდები და ნაქსოვი, აი ეს. ასეთი ქსოვა, ვიცით ჩვენ ნაპირის, ხო, ორი თვალი რო რჩება და როცა ბოლოში მოვდივართ ამ ორ თვალს არ ვქსოთ და ძაბს ვტოვებთ აქეთ და როდესაც შემოვტრიალდებით და აქედან ვიწყებთ ქსოვას, ამ ორ თვალს მაშინ ვქსოვთ. როგორ დავარქვათ ახლა ნაპირი ორი თვალით როცა ვქსოვთ. აქ მე სხვა დროს რა ვიცი ნაპირს არ ვქსოვთ, მგონი ასე, ხო, არანაირად. აი ეს არის რო ორი თვალით ნაპირის ქსოვა, ბოლოში რომ მოვალთ არ ვქსოვთ და ძაბს ვტოვებთ იქით, აქ ვიქნებით თუ იქ ვიქნებით, მაინც იქით მხარეს ვტოვებთ ამ ძაბს. და როცა თავიდან ვიწყებთ ქსოვას, რიგის ქსოვას, დავიწყეთ რიგი, უნდა მოვქსოვოთ, აი ამ ორ თვალს მაშინ ვქსოვთ, პირველსაც, მეორესაც. და გამოდის აი ასეთი ნაქსოვი და გამოდის ისეთი შეკრული უკვე და დალაგებული. ამას აღარ ჭირდება ეს ჩაკეცვები, მერე შემოკერები, შემოქსოვები და რაღაცები, არ აი მე არ მიყვარს და სულ ვცდილობ ისეთი რაღაცა ან ნახო, ან მოვიპიქრო, ან ვიპოვო და მივაქსოვო და მოვაქსოვო ხოლმე და თქვენც გაგიზიაროთ შემდეგ. ახლა კიდევ რა მინდა აქედან გითხრათ, ხო, ეს გავიგეთ რომ რაღაცა დავალაგოთ და სქემა, აი ეს სქემა თუ ვინმეს მოგეწონებათ, შემიძლიათ ახლა აქედანაც ძალიან ადვილია, არაფერი სასწავლის არა, მაგრამ მაინც თუ ვინმეს გენდომებათ, შემიძლია ეს სქემა დაგეხაზოთ და ფერებს მერე თქვენ თვითონ ჩასვამთ. ახლა რა მინდა კიდე რომ აგეხსნათ, აი გაგიზიაროთ. როგორ გადავდივართ ფერიდან ფერზე და როგორ ვქსოვთ. ჩვენ გვაქვს ვიდეო ჩაწერილი, როგორ ვქსოვთ რამდენიმე ფერით. აი ზუსტად ეს ამ სათაურით უნდა იყოს, როგორ ვქსოვთ რამდენიმე ფერით. მაგრამ მაინც ვნახოთ აქაც. ეს ნაპირი, ხო, რომ მოვედი ბოლოს, აი აქ რო დავამთავრე რიგი, მოვქსოვე აქედან, ორი თვალი არ მოვქსოვე, ეს ნაპირი დავტოვე და ძაფი იქით მხარეს დავტოვე. შიგით მხრიდან ვქსოვ თუ გარეთ მხრიდან ვქსოვ, ძაფს ყოველთვის ვტოვებ იქით, როცა მოვდივარ ბოლოში, როცა ასე ვქსოვ ნაპირს. ახლა ვიწყებ ქსოვას და ამ ორ თვალს ახლა მოვქსოვ. აი ასე, ყოველთვის ასე, მოხვალთ, ქსოვას ამთავრებთ რიგს, ხო, ვტოვებთ შიგით და არ ვქსოვთ ამ ორ თვალს, ახლა იწყებთ ქსოვას და ამ ორ თვალს ვქსოვთ და გამოგივათ აი ასეთი შეკრული ნაპირი. სულ წაღმა ვქსოვთ აქედანაც იქიდანაც. ახლა არ ვიცი სად ვარ, 1 2 3 4. აჰ, 1 1 რიგი უნდა მოვქსო კიდევ ეს, რასაც ვქსო და მე იქიდან კიდევ 1 რიგი. აი ახლა ფერი უნდა გადავაბა, ხო? ეს ფერი დავამთავრე და სხვა ფერზე გადავდივარ. ეს ვიდეო გვაქვს ჩაწერილი ჩვენ, თუ აქ გაგიჭირდათ გარკვევა, როგორ ვქსოთ რამდენიმე ძაფით. აი აი აუცილებლად ასე შემოახვიეთ, ეს რომ მოხვედით აქ მოქსოვეთ, ხო, და შემდეგი ფერი აქ არის. აი ასე შემოახვიეთ და შემდეგი ფერით გააგრძელეთ ქსოვა. ეს აი აქ დატოვეთ, აი ასე. კარგად მოჭიმეთ, აქ არ დაგრჩეთ ღია ადგილები, აი ასეთი გადაბმა.
გააგრძელეთ ქსოვა შემდეგი ფერით. Კიდევ უნდა შევცვალო ფერი. Ეს ზემოდან გადმოვატარე, რომლითაც ქსოვდი, ქვემოდან ამოვიტანე დასაწყისი სხვა ფერი. Აი, შემოვახვიე და გავაგრძელებ ქსოვას ამ ფერით. Ერთ თვალს მოქსოვთ, ათ თვალს მოქსოვთ, ას თვალს მოქსოვთ, როცა შეცვლით, ასე უნდა გადააბათ ფერი ფერს. Ახლა კიდევ სხვა ფერი მჭირდება. Აი, ზემოდან გადმოვატარე, რომელი ფერითაც ქსოვდი და ვტოვებ, ქვემოდან გამოვატარე, რომელი ფერითაც ვიწყებ, შემოვახვევ ერთმანეთს. Აი, ასე დავტოვებ, ამას კარგად მოვჭიმა და გავაგრძელებ ქსოვას. Დავამთავრე ეს ფერი, გადავდივარ შემდეგ ფერზე. ქვემოდან გამოვატარე დასაწყისი ფერი, რომელიც მჭირდება, ზემოდან გადმოვატარე, რომელ ფერსაც ვტოვებ, შემოვახვი ერთმანეთს და გავაგრძელებ ქსოვას. ეს კარგად მოჭიმეთ აქ, არ დაგრჩეთ დიდი ადგილები და დიდი ძაფები. Ახლა რატო ვქსოვ სულ წაღმა? Ახლა როცა ასე ვქსოვ, სქემებითაც კი შეიძლება, ეგაც ვიფიქრე, რომ მარტო სქემები, სხვადასხვა სქემებით მომეკსოვა სხვადასხვა ფერი, მაგრამ ახლა არ ვქსოვ რაღაცა ისეც მნიშვნელოვანს და ვქსოვ სულ წაღმა, რადგან ეს ასე ნაქსოვი უფრო იწევს ერთმანეთის, ეს წაღმა რიგი იკარგება შიგნით და უფრო სკლად დამჯდარი ნაქსოვი გამოდის და ვისაც ახლა ეს იმიტო იქსოვება ხო, რომ თვილი იყოს. აი, შევცვალე ისევ ფერი. Და გავაგრძელებ ამ ფერით ქსოვას. ბოლო ორი თვალი არ მოვქსოვ, გადავიტან და ძაფს აქეთ დავტოვ ჩემსკენ. Ვიწყებთ რიგს თავიდან. Ეს ორი თვალი, რომელიც დავტოვე მე და არ მოვქსოვე, ახლა მოვქსოვ პირველსაც, მეორესაც. გავაგრძელებ ჩვეულებრივად ქსოვას, აქედანაც ვქსოვ ისევ წაღმა. Სულ წაღმა ვქსოვ, აქედან იქიდან. Ну, ასეთი ასე მოქსოვა, ვისაც დაგაინტერესებთ და ვინც არ იცის. Ეს არის სულ წაღმა ნაქსოვი. Შევცვალე ფერი. აქედა რომ მოვდივარ, ახლა ქვედა ფერს ამოვიტან აქეთ ზემოთ და ამ ფერს, რომელსაც ვტოვებ, ზემოდან გადმოვატარებ და აი ასე დავტოვებ. Რადგან აი ქვემოდანაც უნდა დაიკავოს ეს წეღა, რომ გავიარეთ, ვქსოვეთ და ახლა ეს რომ მოვედით, ესაც უნდა დაიკავოს. აი ასეთნაირად უნდა გადავაბათ ძაფები.
ტოვებ ერთ ფერს, ვიწყებ სხვა ფერს. Ეს წეღა რო დავტოვეთ, ნახეთ ახლა. Ხო მოვედი აქ. Ამას ასე ჩამოვატარებ, დასაწყისის ძაბს ქვემოდან ამოვიტან. Აი ასე. Და ეს და ძაფი, რომლითაც ახლა ვიწყებ მე ქსოვას და ეს, რომელსაც ვტოვებ, აი ასე გადაებმება ერთმანეთს. Ეს წეღან რო დავტოვე, ეს ქვედა მხარეც უნდა დაიკავოს, ამან დაიჭიროს და აი ეს ზედა მხარეც ახლა რო მოვიდა ძაფი. Აი ასეთანაირად. Როცა მეორე მხრიდან მოხვართ შემდეგ. Აი, გამოვა მერე აი ასეთი გადაბმა. Დამთავრდა ერთი ფერი, ვიწყებ შემდეგი ფერით. მოჭიმეთ კარგად, რომ ნაქსოვი გამოვიდეს აი ასეთი დახურული, მჭიდრო, ლამაზი. Აი ახლა ეს წეღა ნაკრო დავტოვე. Ახლა ესაც უნდა დაიკავოს. Და შემდეგ ახლა რომ მოვიდა ის გადაბმაც უნდა დაიკავოს ამ ძაფებმა. უამრავი რამის მოქსოვა შეგიძლიათ ფერებში. Ძაფებს გადააბამთას. უამრავი რამს. ეს წეღანდელი. Ახლა ასე ვერ დავტოვებთ, ხო? ვერც ასე გააგრძელებ ქსოვას. ეს რო აქ დატოვო, აგე რა გამოვა. ეს დასაწყისი ძაფი, ეს დავამთავრეთ ქსოვა ამ ფერით. აი ასე. Აი ეს. Არც ერთ შემთხვევაში მეორენაირად, რადგან ის ქვედა მხარეც უნდა დაიკავოს ახლა რომ მოვედით. Აი ეს. Შემდეგ რომ მოხვარ, შემდეგ უკვე სხვა თავიდან იწყება ორი რიგის გადაბმა. ეს ორი რიგს აბამს ერთმანეთზე. რო წახვედი და ეს რო დატოვე და რომ მოხვედი ახლა და აი ეს რო გადააბი აქ. Ახლა მოქსოვ ამას და ამ რიგის ორი რიგი უკვე გადაბმულია, ეს მთავრდება აქ. Შემდეგ რომ მოხვალ, როგორც ეს დატოვე აქ, ხო? ისე ხო დატოვები, ისე ის თავიდან იწყება კიდე ორი რიგის ერთად გადაბმა აი ეს. Მოვედით ნაპირას. ძაფს ტოვებ შიგნიდან და ამორთვალს არ ქსოვ გადავიყვან. ესაც გვაქვს სადღაცაც ვიდეო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აგერაც ისე გიხსნით, რომ თუ ვინმეს დაჭირდება გასაგები იქნება და მოქსოვს. ვიწყებთ რიგს თავიდან, ამ ორთვალს ახლა მოვქსოვ.
და ისევ წაღმავხსოვთ ჩვეულებრივად, სულ წაღმავხსოვთ. Ახლა სად ვართ ჩვენ? Მე ვქსოვ ამ სქემას 1 2 3 4 რიგი, ეს არის 8, რადგან მხოლოდ უკუღმები ჩანს აგერ და ამას ვითვლი. აქეთ წაღმა, 8 რიგია მოქსოვილი, მაგრამ აი უკუღმები ხო ჩანს ახლა. Უბრალოდ აი ამ რიგებს ვითვლი 1 2 3 4. Ახლა და ეს მიდის საით. ეს ვარდისფერი თანდათან ემატება 4 თვალზე 1 2 3 4. მოქსოვე 4 რიგი, ახლა ვარდისფერი უნდა გადავიტანო 4 თვალზე. Და ახლა რას ვაკეთებ მე? ჭირდება 4 თვალი, ხო? უფრო აქეთ. აქეთ. ეს უნდა დავტოვო აქ. Ახლა აქ ხო ვერ ჩავაჭრი მე ამ ვარდისფერს და აქ ვერ ჩავაბამ, ხო? Და როგორ გადმოვიტანო? ყოველთვის ვამბობ, რომ შიდა მხარეც როცა ვქსოვთ, რასაც არ უნდა ვქსოვდეთ, უნდა ვქსოვოთ ძალიან ლამაზად, სუფტად, როგორც შესაძლებელია, რომ არ ქონდეს ეს ასეთი გადატანილი ძაფები, გადაძაბული, ამოტანილი, ჩამოტანილი ერთი სიტყვით. მაგრამ აი სად მომაქვს ახლა ეს ძაფი მე აქ? უნდა გადმოვიტანო. Და როგორ მოქსოვო? ახლა აქედან შეხედეთ ახლა ამას მე. კი, აქ ამოვიყვან ამ თვალს და ასე მოქსოვ, მაგრამ აგეს სადამრჩებ მე ეს. აი რას გავაკეთებ? ეს აუცილებლად უნდა აი ასე გადააბად. აუცილებლად ფერი ფერზე. სადაც არ უნდა აგრძელებდე და სადაც არ უნდა გადადიოდე და ქსოვდე, როცა ცვლი ფერიდან ფერს, ის აუცილებლად უნდა გადააბად. აი ახლა მე დააკვირდით რას გავაკეთებ. გადავაბი, ხო? ეს უკვე აქ არის, რომ არსად არ წავა, რომ მოვალ შემდეგ, შემდეგ კიდე მოვახვე როგორც ვაკეთებ და მოვქსოვ. მაგრამ აი ახლა მე ვარდისფერი აქ უნდა გავასუფთავო და არ დავტოვო ეს. აი ეს. აი ცოტა ზედმეტს ვიკავებ. ვიტოვებ. აი ცოტა ზედმეტს ვიტოვებ, ბევრს არა. ახლა როცა აქედან ვიწყებ ვარდისფერით, ასე პირდაპირ რომ მოვქსოვო ეს თვალი, აი აქ ძალიან ცუდად გამოჩნდება მაინც, იმიტომ რომ გადაბმის ადგილი არ არის, ხო? მე აქედან წამოვიღე ეს თვალი. მინდა რომ რასაც მოქსოვთ შემდეგ ძალიან ლამაზად და სუფთად მოქსოვთ. ამიტომ აი აუცილებლად მოვახვევ აი ეს, რაც დავიტოვე. იმ ფერით, რომლითაც უნდა მოვქსოვო და გადმოვიტანო ეს ძაფი. Და აი ასე ამოვიყვან ერთად. და აქ მე არ დამრჩება შემდეგ ფანჯარა. ეს მოვახვიე, ხო? ახლა ასე მოვქსოვ. მე ხომ აქ ცოტა დატოვებული. და რისთვის მჭირდება ახლა ეს? ცოტა კი არა, მგონი მეტი დავიტოვე ახლა ამდენი. ქსოვის დროს მიხვდებით უკვე შემდეგ, რამდენი გჭირდებათ, რამდენი თვალით. მე 4 თვალზე გადავდივარ და ვქსოვ. თქვენ შეიძლება 6 თვალზე, 8 თვალზე გადახვიდეთ, 2 თვალზე თქვენი გადასაწყვეტი იქნება, ხო? ეს თქვენი დიზაინი. ამიტომ იმდენი უნდა დაიტოვო, რამდენიც დაგჭირდება და არ დაგრჩეს ზედმეტი. ახლა აი კიდე ამოვიყვან ამასთან ერთად, შეხედეთ. Ata vxeta vro es bevria. Chota naklebat mjirdeba, ar mjirdeba amde. Indes davitoeb, ramdenis mjirdeba zustad. Ai ase, ai ase. 4 tvali unda amoviqvano. Pirvel tvals
გადმოვახვიე ხო და მოვქსოვე რომ აქ მე ფანჯარა არ დამიტოვოს შემდეგი თვალი ჩვეულებრივ მოვქსოვ ახლა კიდე აი ასე ერთად ამოვიყვან ამას აი აქ ჩამოვკიდე ახლა ამას ჩვეულებრივად მოვქსოვ ახლა აქაც ვფიქრობ რომ ფანჯარა არ დამრჩეს იმიტომ რომ ეს ძაფი აქ კი ვეღარ გადავაბი აქ წავიღე და ახლა რას გავაკეთებ აი ამ დარჩენილს რომ მომაქვს თანდათან და ვაყოლებ აქ რომ არ დამრჩეს ეს აი ასეთი ზოლი და ვაყოლებ ქსოვის დროს ხო აი ეს ბოლო ნაწილი რაც დამრჩა პირველი თვალი გადაბმის ერთად ამოვიყვან ცალკე არ ამოიყვანოთ არ უმატოთ ერთად ამოვიყვან აი არც აქ დამრჩება მე ღია ადგილი არც აქ დამრჩება მე გადაძაბული და გადატანილი ეს ძაფები ასეთი და ასეთი და არც აქ დამრჩება ღია ადგილი მაგრამ ქსოვაში თანდათან უნდა განსაზღვროთ რომ ბევრი არ დაგრჩეთ ეს თორე მე აქაც ვერ დაიჭერს კარგად და აქაც ცუდად გამოჩნდება ზედმეტი ძაფი ახლა გავაგრძელებ ქსოვას მე უკვე გადავიტანე 4 თვალი და გავაგრძელებ ქსოვას აი გამოვიდა ეს რაც გამოვიდა. ვამთავრებ ერთ ფერს, ვიწყებ შემდეგი ფერით, აქ ჩვეულებრივად გადავაბა აი ასე, როგორც ვაკეთებთ აქედან. ქვევიდან წამოვა დასაწყისი ფერი, რომელთაც უნდა მოვქსოვოთ და ზემოდან ჩავახვიე ფერი რომელსაც ვტოვებ აი ასე გამოვდე ერთმანეთს ხო აი ასე ახლა ეს ფერი მოდის აქეთ ამიტომ აქ დავამატებ მე 4 თვალს ხო სულ 4-4 თვალია ყველგან ერთი და იგივე რაოდენობის ეს გადავაბი ფერები და ვაგრძელებ ქსოვას ახლა მე აქ უნდა დავამატო 4 თვალი ამ ფერს. გადავიტანო კიდე ერთი საფეხურით. ეს ძაფი აქრო დავტოვო. ეს ძაფი აქრო დავტოვო. შემდეგ აი აქ უნდა გადმოვიტანო და ასე უნდა დამრჩეს, ხო? ახლა რას გავაკეთებ? აქაც უნდა ვიფიქრო, რომ მე ეს ღია ადგილი არ დამრჩეს ასე. ასე პირდაპირ რა მოვიყვანო, აგი რა გამოვა. ასეთი რაღაცები არ არის ლამაზი. აი ახლა რას გავაკეთე? თვალი უნდა ამოვიყვანო. ამ ფერით მივდივარ. აი ეს ძაფი რომელიც დატოვებული მქონდა, ამასაც შემოვახვევ და ერთად გამოვიყვან ამას. აი აქ ამაქვს ეს. რომ აი აქ შეიკრას და არ დამრჩეს ფანჯარა. აღარ არის ხო ახლა? შემდეგ თვალს ჩვეულებრივად მოვქს. ახლა ამ თვალს სანამ ამოვიყვან კიდევ მოვახვევ ამ ძაფს რომელიც მიმაქვს იქეთ და ამოვიყვან ამ ფერით 1 2 3 4 მჭირდება ამას ქვემოთ ჩავწევ და ამოვიყვან ასე ამ თვალს მე ესაც შევკარი აქ აღარ არის ღია ადგილი და ძაფიც გამოვიყოლე აი სათი მაქვს ოდნა ოდნა მოუშვით რომ ძალიან მოჭიმულად არ ქსოვოთ ეს აუცილებლად შიგნიდან დატოვეთ აქეთი მხრიდან უნდა გავაგრძელოთ ამით ქსოვა ახლა ხო ამ ძაფით ეს აი ასე დატოვეთ და არა ასე და არა ასე ეს აქ არ მიატოვოთ შემდეგ რომ მოხვალთ დაგჭირდებათ რომ გადააბათ აი ასე დავტოვებ ამას გარედან ამოვატარებ და შიგნიდან დავტოვებ იმ ფერს რომელსაც ვტოვებ. გარედან აი ასე გადმოვიყვან, აი
Tundat zis patara nuanțe, acu ito maraperia, ho, marașem de gromo, ales zalian, suana irada cu de bag. Amito ase datove, da cava grizele psovas. Aia, hla nahet. Es gada bamați argat gava getet, ho, ac mci drodaris, arța carcian se zgada tanili zapevi, da gadumot anili ase, da va grizele psovas. Ახლა უნდა შევცვალოთ ფერი. ჩვეულებრივად უნდა შევცვალოთ აქ. არც იქით მიგვაქვს, არც აქ ეთყო ფერები და თვლები. აი ასე მოვახვევ. ქვევიდან ამოვიტანე და ზემოდან გადავიტანე ეს ფერი და ეს აქეთ. რა ვაგრძელებ ქსოვას. 30 ფერით რო ქსოვდეთ, როგორც კი მიხვალ იმ ადგილას რო უნდა შეცვალო ფერი, ყოველთვის ასე უნდა გადააბა. А, აი ახლა. ეს ვარდისფერი დააკვირდით, აქეთ მოდის. ახლა ვცვლით ყველა ფერს აბსოლუტურად და 4 თვალით, 4 საფეხურით გადავდივართ შემდეგზე. ამიტომ აქედან ვარდისფერი მოდის ლურჯზე, ხო? 1, 2, 3 მჭირდება 4 თვალი. აი, საიდან მომაქვს ახლა მე ეს ფერი? აი, საიდან მომაქვს? აქ უნდა გადმოვიტან და აქედან მოვქსოვო. დავიტოვებ. აი, ეს მომენტი დაიმახსოვრეთ, როცა დაგჭირდებათ, რომ ასე გადაიტანოთ ძაფი. დავიტოვებ ცოტას. ამას აუცილებლად მოვახვევ და აქ დავტოვებ ჩვეულებრივად. და ვიწყებ ქსოვას. უნდა მოვაყოლო ეს ფერიც, ხო? იმიტომ რომ აქ არ დამრჩეს ღია ადგილი. აი, ერთად გამოვიყვან. აი ასე. ახლა ქვემოთ დავტოვებ იმ ძაფს და ჩვეულებრივად გამოვიყვან. ახლა ისევ აქ მოვახვევ ჩხირზე და თვალთან ერთად ასე გამოვიყვან, რომ აი აქ თანდათან ქსოვაში მოყვეს და მე აი აქ ძაფი არ დამრჩეს გარეთ. ახლა ქვემოთ დავტოვებ და ზემოდან მოვქსოვ ამ თვალს და აუცილებლად, როცა მოვალ თავის ფერთან აქ, რო გადაბმის ადგილას, იმ დარჩენილ ძაფს, რომელიც მე გამოვიყოლე, შემოვახვევ და ამ თვალთან ერთად, ორივეს ერთად ამოვიყვან, რომ მე აი ეს არ დამრჩეს აქ. აი ეს. ეს ზედმეტად დატოვებული ძაფი. გამოვიყენებ აი ასე. და გავაგრძელებ ქსოვას. ეს ბოლო 2 თვალი ძაფში შიგიდან დავტოვოთ და ეს გადავიტანოთ არ მოვქსოვოთ. ეს მინდოდა აქ მეთქვა თქვენთვის, როგორ გვსოთ ამას. მე მგონი ყველაფერი ავხსენი. ახლა შიგითა მხრიდან რა ხდება? გვსოთ ძალიან სუფთად. აი ასე. ახლა არის იქ, როცა აი ესენი საიდან მოდის? აი ესენი შეხედეთ. ესენი არის, როცა აი ძაფი უნდა წაიღო, ვერ გადააქსოვ, იმიტომ სხვა ძაფი, როცა ცვლი. აი, გაუგებრად რო არ ავხსნა. აი, ახლა მე ეს რო დავიწყე აქ. ეს ხო შევცვალე, მთლიანად შევცვალე, ხო?
ძაფები სულ გადავიტანე და გადმოვიტანე. ეს აქ კარგი, ასე იქსოვება, მოდის, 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 მიყვება, მიყვება, გადადის, გადადის. ეს როგორც გავაკეთე ახლა, მაგრამ ეს რო დავამთავრე მე აი აქ და დავიწყე აქედან, ეს უკვე მთლიანად უნდა შევცვალო, ხო? აქ ფერებიც შეიცვალა, ფერებმაც შეიცვალა ადგილი, ახალი ფერები დაემატა თუ რაც დაემატა, აქედან მთლიანად იცვლება. ამიტომ ამ ძაფს აქეთ ვერ წამოიღებ, იმიტომ რომ აქედან სულ წაღმაქსო, უკუღმაც ვერ გადააქსო, იმიტომ რომ მერე რო შემოტრიალდები, ორი წაღმა ერთად მოხვდება და კიბესავით გამოჩნდება, აი ეს ორი წაღმა ძალიან ცუდად. ამიტომ იძულებული ხარ ჩაჭრა, აქ ეს ძაფი დაამაგრო და დაიწყო, ეს ძაფი წამოიღო აქედან, ჩაჭრა აქ და აქ დაამაგრო და ეს აქედან დაიწყო და ნუ ერთი სიტყვით, აი აქედან და აქ ესენი აუცილებლად ახალი უნდა დაამაგრო, ხო, ჩააბა ახალი ძაფები, რომ აი აქაც, აქ როცა ამთავრებ კიდე ხო უნდა დამთავრდა ეს, ხო, და ეს ძაფიც უნდა ჩააბა, იქ დაამაგრო, აი აქედან რჩება ეს, აი ეს აწუკა რაღაცები. მაგრამ ეს ახლა სასწაული არაფერია, სუფთან აქსოვია, აი გადაბმის ადგილები კიდე, აი ასე გამოდის, აი აქ ჩანს ყველაზე კარგად რო ნახოთ, აი გადაბმის ადგილები, აი ასე გადაებმება ფერები ერთმანეთს, რასაც ახლა მე ვაკეთებდი, მე რჩება აი ასეთი, აი ასეთი ზოლი, თითქოს სხვადასხვა ფერი წაღმა უკუღმა მოგიქსოვიაო, ხო? აი ასე იქსოვება ჩვეულებრივად ძალიან სუფთად არ არის. მე ჩაამაგრებთ იმ ძაფებს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ჩააჭრით, გამოვა ძალიან კარგი ნაქსოვი. ხო, ეს ერთი ნახლა კიდევ არის კიდევ, აი კიდევ მინდა გაჩვენოთ სხვა სქემა, როგორია კიდევ, კიდევ როგორ შეიძლება მოქსოვა, უამრავი არსებობს, უბრალოდ ეხლა მე მხოლოდ ესენი მაქვს მოქსოვილი, რაც მინდა რომ გაგიზიაროთ, თორე იმდენი არსებობს, გამოიყვან მილიონს და გააკეთებ და დახაზავ და დახატავ და ნუ რა ვიცი. აი ეს არის კიდე ერთი ვარიანტი, ასეთიც შეგიძლიათ მოგსოვოთ, ვისაც ის მოსწონის აწყობს სქემას, ვისაც ეს მოსწონს აი ასე აწყობს სქემას, ნაპირები აუცილებლად ასე მოგსოვეთ, აი და მშვენივრად, არ ჭირდება არც ჩაკერება, არც ჩაბრუნება, არც ჩაკეცვა, არც შემოგსოვა, არც გადაგსოვა და არაფერი არ ჭირდება, გამოდის მთლიანად ძალიან კარგი ნაქსოვი აი ესეთი ნაპირებით. ეს უფრო სხვანაირია და უფრო ცოტა ძაფები ალბათ ფერებში, როცა იქნება უფრო ისეთი იმთი, შეიძლება ამისი მოგსოვა ჩემი აზრით, მაგრამ ვისაც როგორ მოსწონს ახლა, ისე მოგსოვს. აქ კიდე ეს როგორ, აქ რა მინდა რომ გითხრათ, ვიწყებთ აი ახლა აქ როგორ არის, ორი ფერია ერთმანეთში, აი კიბესავითა აწყობილი ახლა, აი ეს იქსოვება, ხო, თავიდან დაიწყე აი ეს ერთი ფერი, რამდენის სურვილიც გაქვს იმ სიმაღლეს მოქსოვ, როგორც მოგეწონება, მე ახლა აგერ სულ 3 თუ 4 რიგი მაქვს აგერ მოქსოვილი და შემდეგ სხვა ფერი მაქვს აქ დაწყებული და გადადის რამდენიმე 6 თვალზე თუ არ ვწდები, 1 2 3 4 5 6, ხო, ყოველ 6 2 რიგის შემდეგ 6 თვალზე გადავდივარ და სწრაფად გავიდა, უფრო პატარა დარჩა, შეგიძლია ახლა 4 თვალზე 3 თვალზე მოქსოვო და 3 და 4 რიგი მოქსოვო, როგორც ის აი ამის შემთხვევაში და ეს უფრო მაღალი გამოგივა, აი ესენი უფრო მაღლა წავა ის კიბე, ხო, საფეხურები უფრო აიწევს და ფერიც აიწევს ზევით, ახლა ასეთია და აი აქ მთავრდება. ეხლა მწვანით რო დავიწყეთ, არ ვიცი რამდენად ჩანს,
წვანით რო დავიწყე მთლიანად და შემდეგ ლურჯით გადავედი ცოტა-ცოტა ნელა-ნელა და გავედი, დავამთავრე აქ მე ეს სულ. Da, აქ უკვე სულ ახალი ფერი დავიწყე. Sul ახალი ფერი, სხვა. Ეს მორჩი აქ ერთმანეთში მწვანე და ლურჯი კიფესავით გადავიდა, ხო? Აქ რო დავიწყე მე იასამნის ფერით, აქედა ნელა-ნელა მივყევი მე ამ ფერით, რა ვიცი, რა ფერიც არის, აგურის ფერია, ყავის ფერია, რაც არის. Აი ეს ნელა-ნელა ამ იასამნის ფერში. Da, ეს დავამთავრე აქ. Გავედი ბოლოში ამ იასამნის ფერთან უკვე მორჩი ეს ფერი. Da, sul ახალი ფერი დავიწყე ისევ აქ ზემოთ, სხვა ფერი დავიწყე. Ახლა აქ. Ეს უკვე საკმარისია, მე როგორც ვქსო, ჩემი შეხედულებით ახლა გემოვნებაა და ვინ რას და როგორ მოქსოს, თვითონ გადაწყვეტ, ხო, რამ სიმაღლეს მოქსოს. Ახლა ჩემი შეხედულებით მე როგორც ვქსო, ეს ჩემთვის უკვე საკმარისია და სხვა ფერს ვამაგრებ. Აი ეს მომენტი, არ ვიცი ახლა. ესაც მინდა რომ გაგიზიაროთ აქ რა და რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. Სხვა ფერს ვამაგრებ, ხო? აქაც ნაპირს ვქსოვთ ჩვეულებრივად, ბოლო ორ თვალს ვტოვებთ. Da, ვქსოვ, თქვი რომ 6-6 თვალზე გადავდივარ აქ, ხო? Ახლა აი პირველ ორ თვალს ამ შემთხვევაში ვქსოვთ, დასაწყისია. Სამი თვალი, ხო? Ეხლა ეს ლურჯი უნდა გავიყოლო, მე რო აქ არ დამრჩეს. იმიტომ რომ ეს მერე ხომ ჭირდება მე. Აქ მხოლოდ 6 თვალი უნდა მოვქსოვო ახლა. თვალთან ერთად ამ ძაფს გადმოვაყოლებ და ასე ამოვიყვან. Როცა როგორც ვქსოვთ ორი ძაფით, ხო? Და გადაგვაქვს ის ერთი, მივიყოლებთ მეორე ძაფს, აი ასე. Აქაც ამას ვაკეთებ, ახლა სხვას არაფერს ვაკეთებ, უბრალოდ ეს ძაფი არ მიხვევია მეორე ძაფი. Ახლა ჩვეულებრივად მოვქსოვ 2 4 5. ახლა კიდე გადმოვიტან 6 2 4. 6 თვალი მჭირდება. ახლა მე უნდა დავტოვო. Და გავაგრძელო ჩვეულებრივად ლურჯი ფერით მოქსოვა. აჰ, ყელი მტკივა ძალიან. ვტოვებ აი აქ. თავისთავად შიგნიდან, აი ასე და იქით არ დატოვოთ. Აი აქ ვტოვებ და ვაგრძელებ ქსოვას ისევ ამ ფერით, აი ასე, ცოტა მოუშვით აქ. გავაგრძელებ ჩვეულებრივად და მოვქსო. Tu vin mes gândobem bat me gobrebo, ahlai da ușat da mugiconat ez. Da unda vin mes moksova, ho? Ahla akedan ar vici ramdenad shesadzelbelia da ratomats ara ro gadaiqot skema tu gindeb gândobebat tu ara da momtseret da svadasva skemebi arsebobs kide zalyan bevrnairia. Shevadgenda mogatsodebt im skemebs, ogond ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ YouTube არხზე ვიდეოებისთან არიდება ვიდეოების ქვეშ ფოტო. აი სქემად გინდათ დაუშვათ, ხო? კომენტარებში არაფრით არ გადმოდის, არ არის, არ აქვს იმის გრაფა, რომ მე ფოტო გადმოვიტან და დავდო იქ. სქემა დაუშვათ.
Roche ședi hart chems YouTube arhze, sul tavari romelic ari, kahsenit, sadat scuela video devs, da ik nahaut faces links, isari chemi Facebook linki. Mohtevit chem tanda ik messenger și tavi suflat și s-a zlebelia, da, ris scheme s-ați gândat, da, rambe s-ați gândat, ca de mochi examnit. Ara problemă. Ეს ბოლო რიტუალი აქეთ დავტოვეთ და ძაფი შიგნითა. Შემოვტრიალდებით. დავიწყებთ ქსოვას და ამორთვალს ახლა მოვქსოვთ. Აი ეს ნაპირის ასეთი ქსოვა ძალიან საჭირო და აუცილებელია ზუსტად აი ასეთი რამეებისთვის, ასეთ რამეებს თუ მოქსოვთ, აი აღარაფერი არ ჭირდება შემდეგ. YouTube არხზე დევს ჩემს YouTube არხზე დევს 83-მდე თუ მეტი არ ვიცი ვიდეო შეგიძლიათ მოინახულოთ თუ რამე ვინმეს გაინტერესებთ და გამოიყენოთ გიზიარებთ რაც ვიცი უფასოა ყველაფერი შეკითხებიდან დაწყებული ვიდეოებით დამთავრებ არ ვიცი, მე მგონი ყველაფერი გასაგებად ავხსენი. ვისაც დაინტერესებს და ვისაც ენდომება და დამწყებთათვის, ვინც არ იცის ახლა ასეთი ქსოვა, თუ რამე გაუგებარი იქნება მომწერეთ. ქსოვეთ სულ წაღმახლ, ეს რაც არის და დანარჩენი ახლა ვის რისი სურვილი ექნება და რა სქემებს აირჩევს და გემოვნება რა თქმა უნდა ყველაფერი. მოვედით ახლა აქ უნდა შევცვალოთ ფერი. Так, ჩვეულებრივად, აი რატო ვამბობ, რომ ყოველთვის შიგნიდან და ქვემოდან დატოვეთ ეს ძაფი. Აი, შევატრიალებ ახლა, აი ასე ხო, მოვედი. გააგრძელებ ჩვეულებრივად წაღმავ ქსოვ. Ეს ბოლო ორი თვალი დავტოვებ და როცა შემოვტრიალდები დასაწყისიდან დავიწყებ ამ ქსოვას ამ ორი თვალიდან. Ასე გაყვებით ახლა ყოველ რა ვიცი აქ როგორ მაქვს მოქსოვილი თითო რიგზე ორ რიგზე ოთხ რიგზე არ ვიცი გადასვლა და გადასვლა ხო აი ასეთნაირად გაყვებით, ასე გაიყოლებთ ამ ძაფს, როცა გადადის ეს ფერი და მიყვება ეს ძაფი, ასე არ გადაძაბოთ და ასე არ დატოვოთ, ქსოვეთ ლამაზად, აი ასე გადააყოლეთ ქსოვის დროს და დაგამოგივათ აი ასეთი ლამაზი შეკრული ნაქსოვი და არანაირი ხარვეზები და არანაირი რაღაც რაღაცები არ დარჩება. Შემდეგ ამ დანარჩენს აი აქ შიგით რაც იქნება და რაც გექნებათ ჩამაგრებთ და ალაგებთ ამ ყველაფერს შემდეგ და ძალიან გასუფთავებული ნაქსოვი გამოგივათ იქიდანაც და აქედანაც რატო უნდა იყოს აქაც ხო რაღაც რაღაცები მერე გადატანილი და გადმოტანილი აი ასე ეს ახლა ერთ მხარეს იქიდან აქეთ მოდის აქედან იქით მიდის და თან ბევრი ძაფებია ხო აქ ერთდროულად ჩასამაგრები და დასამატებელი და
აქ ერთ ფერს რო დაამატებ და მიხვევი და მიხვევი, მე გახვალ ბოლოში და აი ასე უფრო სუფთან აქსოვია. შიგით ამხარია, ეხლა აი ეს და ეს გადაბმა კიდე იმ ძაფებში აი ასე გადადის და გადადის. Სხვა არ ვიცი, ხო, კიდე რა მინდა გითხრათ? უკაცრავად. ეცადეთ შეარჩიოთ, როცა გსურთ ერთნაირი, როგორ ვთქვა, ნომრის ძაფები, ერთნაირი სისქის ძაფები, რო გსურთ. აი ახლა ეს სულ ყველა ერთნაირი სისქისა ეს ძაფები, ერთი ნომერია. და ნაქსოვიც მოდის აი ზუსტად ერთნაირი. კარგად ჯდება, ხო, იმიტომ რომ არ არის უფრო სხვილი ძაფი, არ არის უფრო წვრილი ძაფი და ლამაზი გამოდის. აი ახლა აქ ეს ნურჯი არის ძალიან სქელი ძაფი, უფრო აი ესაც და ეს არის წვრილი ძაფი. აი ეს მეტი არ მქონდა, ახლა რაც მქონდა უფრო ფერების შეხამებაზე მქონდა აქცენტი და ესაც წვრილი ძაფი, ეს უფრო ამას მიესადაგება. ახლა აი ამას ხელი რომ მოკიდო, ეს უფრო სქელია. აი აქ ხელში ჩანს რომ ეს უფრო თხელია. აი ეს და ესთან როცა ქსოვ, ახლა სქელი ძაფით ნაქსოვი უფრო მეტი ისჭირდება, ხო? ეს იგივე თვლები და უფრო წვრილი ძაფით ნაქსოვი ცოტა შეაქვს ნაქსოვი და ერთ ცოტა დეფორმაციასაც განიცდის ხოლმე. ამიტომ ახლა მე ისეთ სასწაულს არაფერს ქსოვდი და ნუ ჩავამატე და ფერებზე გადავიტანე ძირითადად ყურადღება. ეცადეთ ისე, რომ უფრო ერთნაირი სისქის, ერთნაირი ნომრის ძაფებით გსოვოთ. უფრო სულ სტანდარტული ერთნაირი გამოგივატეს და უფრო ლამაზი გამოგივატ. აი ეს როგორც არის, ახლა მაგალითად ეს ესეთია. ხო, კიდევ რა მინდა და აუცილებელია, კიდევ რა უნდა გითხრათ? კინაღამ დამავიწყდა. რითი როგორ გსოვთ? ასე როცა გსოვთ ბევრი ძაფებით, ასე ვთქვათ. ახლა როცა ბევრი ძაფებით გსოვთ, ახლა ძაფი რო აი ასე ნართი, აი ასეთი ამოხეული დადო, ხო, გორგალი, სულ ერთმანეთში აგებლანდება, აგეხვევა, მერე ის იმიტომ რომ ასე რო გადაგაქვს და გადმოგაქვს, ძალიან იხვევა ძაფები ერთმანეთში და შეიძლება ის ვეღარც გაარჩიო, საერთოდ ვეღარც გაარჩიო ერთმანეთისგან. ამიტომ ამ ძაფს ყოველთვის ვახვევთ აი ასე. აი აქედან წამოხვალთ ასე, აქედან წამოხვალთ ასე, აი ასე. აი აქედან ასე მოდიხართ, აქედან ასე მოდიხართ. აქ აჯვარედინებთ, ესე არ დაიხვიოთ. ქვევიდან ხო გამოდიხართ, აი აქედან ასე მოდიხართ, აქედან ასე და აქ სულ ჯვარედინად მოგაქვთ. რამდენიც გჭირდებათ, იქ მაინც უნდა შემდეგ ჩააჭრა, ხო, რამდენსაც მოგსო იმის შემდეგ აღარ გჭირდება. ესე იგი ძალიან ბევრიც არ გინდა ეს, რასაც არ უნდა გსოვდე, ასეთი სტილით ბევრს არ, ბევრი ძაფი არ დაგჭირდება. ამიტომ დაიხვევ იმდენს, იმაზე მეც დაახლოებით ვარაუდით. ახლა გამოვიცალე ნეკათითიდან, ამ ძაფსაც გამოვიყოლებ რო დავეხვიე, აი ასე, ასე და აქ დავტოვებ. ეს ძაფი, რომელსაც ვახვევდი და აქ რო მიკავია, ხო, გადავჭრი, აი აქ დავტოვებ რაღაცა ნაწილს და გადავჭრი. არ გაუშვათ ამას ხელი, აი ასე დაიკავეთ და ის სადაც ჯვარედინა დახვევდი იმ ადგილას, აი ეს ასე გადაახვიე. ის მხარე რომლითაც იხვევდი, გორგალიდან რომ მოდიოდა ძაფი, აი ასე გადაახვიე, აი ასე დაამაგრე.
Ruar da geshalosis. Es is zapia da satsqisi ro iqo da titse ro khonda dakhveuli. Tavidan ruar da gkargoda. Ai es modis ase, modis ase kso, modis ase da daitsleba, kho damtardeba da morcheba rodisats. Es artsagebelandeba, ak araphers arizavs, es modis ase da modis da mokso. Samagiero da iaks, sul ai eseni, ai shekhedet. Samagiero da ak es tsotsota modis, ramdensats ginda imdens gamoshli ak, ramdensats ginda imdens gamoshli. Moklet gikavia da ramdens gichirdeba. Ai ac adulia misi romz gata e huios ase ertmanet, mai inz adulia ahla amebis garcheva, ho, ai aseti zapebis, vidri ai aseti, vidri aseti is garcheva, es gora zava da ishleba, gada i blande vertmet și da vegar gaatsli ertmanet. Eseni zalian adulia, tan moklet aris, nitor zalian arishleba, tan ai ase adulia, gor tsarunda iqos, mai inz adulia darcheva mere ertmanet iska. Ai ase ksoven, bevri perebit ert droulat. Ai ase ti zafhebit. Ai es ase, gamodis, gamodis. Ogon zustad ise unda da ahuio, ai rogorc gachuenet. Ho, tavidan ro im zafs daigheb, daigheb, imas ro gamoitsli mere, gaaqoleb tits da, am es zafi modis aketan, am zafs miabav am khares. Da romlitats ikhovdi, nartidan romelits modis, ის აქ უნდა დაახვიო ზუსტად იმ ადგილას, სადაც ის გადაჯვარედინებით რო იხვევდი ხელისგულს. ეს არის სულამისი ფილოსოფია. არაფერი არ რთული. რაც გაუკეთებ ადამიანს, ყველა გავაკეთებ, ხო? მშვიდობა გქონდეთ, კარგად ბრძანდებოდეთ. Rameshi გამოგადგებათ ეს სიახლე ძალიან კარგი